სადაც მოდის წვიმა. ვინ არიან ნინძები? რა არის თო? რატო არის ბალახები მწვანე? ცაკი და ლუდი. ვინ გამოიგონა ნატუსზე? პასა თამაშობენ. მართალია გამეთოჯინები თამაშობენ. არა მგონია. საკალისო ამბები და ლექსები და სიმღერები ავისრულოთ სურვილები ერთად ღიარული მეგობრები ისო ერთად ვიკრიფები გელით ყველას სტუმრად ჩემთან სტუმრად პიკოსთან დღეს ვუყურებდი საინტერესო გადაცემა სპორტზე თურმე 4 წელიწადში ერთხელ მსოფლიოში საუკეთესო სპორტსმენები ოლიმპიადაზე იკრიბებიან და მაინტერესდა რას ნიშნავს ოლიმპიური თამაშები ხო და აბავისთვის მეკითხა თუ არა ჩემი მეგობრებისთვის და აი რა მიპასუხეს რა არის ოლიმპიური თამაშები შეჟიბი კიდაბიში და შიბის თამაში ჭადრაკი დამალობანა აქეთიქით სირბილი თემუჩი ჭადრაკი სიმღერა ოლიმპიური თამაში არის შეჯიბრი სადაც ბავშვები ერთმანეთს ეჯიბრებიან ხუბი კარატუჩი ჯოგუჩი სათამაშო არცი ვიცი ფეხბურთი წყალბურთი და ჩოგბურთი მუსიკა გაქცევა აკცი პიანინო საშტენი და კიდე იბინო აქეთიქით ითამაშო დახატო დაწელო ჭიგებით რა ითამაშო ოლიმპიური თამაშები არის თამაში მანქანის ტარება დევუთი სკამო სირბილი ფეხბურთი სულვაც კალათბურთი სათამაშო ოლიმპიური თამაშები არის გამობანა კიდე წრეზე სირბილი და სკამზე დაჯდომა მოსწრება ვინ გამოიგონა სპორტი დირექტორმა დედა სპორტი მოიგონა მასწავლებლებმა სპორტი ადამიანებმა სპორტი გამოიგონა მე ჰალკა მასწავლებელმა ვარსკვლავებმა სოფო ადამიანებმა ღმერთმა სპორტი გამოიგონა ხალხებმა ვიცი ადამიანებმა ო გავიგე მაგრამ მაინც ვერაფერი ვერ გავიგე ვიფიქრე მე მყავს ერთი მეგობარი რომელმაც აი ძალიან ბევრი რამე იცის იქნებ მეტი რამ გავიგო ოლიმპიადაზე და საერთოდ სპორტზე წავიდეთ ვესტუმროთ ნიკოლოზ მეგობარო როგორ ხარ რამდენი ხანი არ მინახიხარ რა საქმიანობს სათხარ მომიყევი მე რას ვაკეთებ და სკოლაში დავდივარ გაკვეთილებს ვსწავლობ მე ღონისძიებაზე მივდივარ და ფეხბურთის სწავლობას ვაპირებ ნიკოლოზ შენი დახმარება მჭირდება თუ იცი რამე ოლიმპიურ თამაშებზე და საერთოდ სპორტი საიდან მოდის ცოტა რა ნამდვილად ვიცი ოლიმპიური თამაშები უძველესი და ყველაზე პოპულარული სპორტული შეჯიბრია ამ თამაშების საფუძველი
ჩაეყარა ძველ საბერძნეთში, ქალაქ ოლიმპიაში. 766 წელს ჩვენ წელთან ვამდე. რამდენი ხნის ყოფილა? კი, პიკო და თამაშების შორის ინტერვალი შეადგენდა 1417 დღეს. თანამედროვე ოლიმპიური თამაშები ტარდება 4 წელიწადში ერთხელ და ყოველ თამაშებს ენიჭება ნუმერაცია. ეს ხდება იმ შემთხვევაშიც, თუ თამაშები არ ჩატარდება. რა ასეც ხდება? კი, პიკო. მაგალითად, ომის გამო არ ჩატარდა 1916 წელს მე-6 თამაშები. 1940 წელს არ ჩატარდა მე-12 თამაშები. 1944 წელს არ ჩატარდა მე-13 თამაშები. მართლაც რამდენი რამ გწოდნია. რა საინტერესო იქნებოდა ის პირველი თამაშები? იცი, პიკო, ბერძნულ მითოლოგიაში ბევრი საინტერესო ამბებია ოლიმპიადაზე. სულ ოცნებობდი, ერთი წამით შემახედა, რა ხდებოდა ოლიმპიადაზე ძველ დროს. მოიცა, შენ ხო გაქვს ჯადოსნური წიგნი. ერთ-ერთ გადაცემაში ნავხე შენთან. შეუძლია გამოგზაუროს ძველ დროში. ой, რა კარგი აზრია. მე სიამოვნებით ვიმოგზაურებდი. აი, წიგნით. ყოველთვის იცის, როდის გჭირდება. რა თქმა უნდა, ჩემი მოვალეობაც ესაა. გამარჯობა ნიკოლოზ. გამარჯობა პიკო. მეც დიდი ხანი არ მიმოგზაურია ძველი საბერძნეთის ლეგენდების სამყაროში. მზად ხარ? ახუჭეთ თვალები. სანამ გავემგზავრებით, მინდა გკითხო. თვალებს რატომ მახუჭინებ ყოველთვის? არავინ არ უნდა იცოდეს გზა ჯადოსნურ სამყაროსკენ. მზად ხართ? წავედით. რა უცნაური გარემოა. ლამაზი აღონ ცოტა არ იყოს? საშიში უნდა გეთქვა ხო? გეთანხმები. ძველი ლეგენდის მიხედვით, საბერძნეთის მთავარი ღმერთი იყო სასტიკი, კაცრი კრონოსი. ერთხელ მან ნახა ძალიან ცუდი სიზმარი. სიზმრის ახსნას თხოვა ურანიას. ურანია იყო ასტრონომიის მუზა. ურანიამ კრონოს უწინასწარ მეტყველა, რომ ის მოკვდება ერთ-ერთი შვილის ხელით და რადგან კრონოს ბევრი შვილი ყავდა, მან აიღო და ყველა გადაყლაპა. მართლა რა სასტიკი ყოფილა. კი, მაგრამ თავარი ღმერთი ხო ზევსი იყო. ასია, ზევსი ამ ამბების მერე დაიბადა. და ეგეც გადაყლაპა კრონოსმა? ვერ მოასწრო, რადგან ზევსის დედამ პრიამ ის გადამალა და საბავშვო საფენში დიდი ქვა გაახვია. კრონოსმა ისე გადაყლაპა ქვა, რომ ვერაფერს მიხვდა. შემდეგ პრიამ ახალშობილი ზევსი წყემსებს მიუყვანა და ზუსტად მათ გაზარდეს ის. ზევსი გაიზარდა ძლიერი ახალგაზრდა. მას შეეძლო ჭექა-ქუხილის გამოწვევა. როცა მან გაიგო თავისი წარმოშობის ამბავი და მისი დაძმების ამბავიც, მან ბრძოლაში გამოიწვია მამა კრონოსი და დაამარცხა იგი. კრონოსის მუცლის ღრუდან ამოვიდნენ ზევსის დაძმები და ღმერთებად გადაიქცნენ. იმ დღის აღსანიშნავად დაწესდა ოლიმპიური თამაშები. ой, ეს ჰერაკლი არაა? გამიგია ჰერაკლეს 12 გმირობაზე. ანიმაციური ფილმებიც მინახია. ნამდვილად და ახლა მეორე ლეგენდას მოგიყვებით, რომლის თანახმად ოლიმპიური თამაშები ჰერაკლემ დააწესა. ჰერაკლი იყო ზევსის შვილი. მისი 12 გმირობის ამბები იყო ამოტიფრული ზევსის ტაძარშიც კი. ერთ-ერთი დიდით მე-6 გმირობა ასეთი სახით მოაღწია ჩვენამდე.
სხივ ნათელმა ჰელიოსმა თავის შვილს მეფე ავგიას აღურაცხელი სიმდიდრე უბოძა. საქვეყნოდ იყო ცნობილი ავგიას მრავალრიცხოვანი ცხენების ჯოგები, რომელთა სადგომები 30 წლის განმავლობაში არ გაწმენდილა. ნაკელის სქელი ფენა თანდათან მატულობდა და იქ გავლა ადამიანს არ შეეძლო. მთელ პელოპონესოში იდგა იქაური ნაკელის სუნი. ჰერაკლემ ავგიას აღუთქვა, რომ ერთ დღეში გამოანთავისუფლებდა მის თავლებს, თუ გასამსჯელოდ ჯოგების მიათეც მიიღებდა. მეფე დათანხმდა, რადგან ერთ დღეში ასეთი ქმირობის ჩადენა შეუძლებლად მიაჩნდა. ჰერაკლემ კი ნათქვამი აღასრულა. მან უკუაქცია 2 მდინარეს წყლები, მიუშვა თავლებს და გაწმინდა ისინი ნაკელისაგან. მაგრამ ძფირმა მეფემ სიტყვა გატეხა და ჰერაკლეს დაპირებული გასამსჯელო არ მისცა. ჰერაკლემ ის დასაჯა და ამ დღის აღსანიშნავად დააწესა ოლიმპიური თამაშები, რომელიც მამას ზევსს მიუძღვნა. არ მითხრა, რომ მესამე ლეგენდაც არსებობს. ნამდვილად არსებობს, პიკო. ამ ლეგენდის მიხედვით პირველი ოლიმპიური თამაშების ორგანიზატორი იყო ზევსის შვილიშვილი, მეფე პელოპსი. ბერძენ მეფე ენომაოს, რომ არ გაეთხოვებინა თავისი ულამაზესი ქალიშვილი, ხელის მთხოვნელებს აჯიბრებდა სასტიკ რბოლაში ეტლებით. მათ უნდა სწრაფად ემოძრავად, წინააღმდეგ შემთხვევაში მეფე მათ ეწეოდა თავისი ეტლით და ანადგურებდა. ასე დაიღუპა 13 ხელის მთხოვნელი. შემდეგ ამ სასტიკი მეფის შვილმა ჰიპოდამიამ და მისმა შეყვარებულმა პელოპსმა გადაწყვიტეს დაეზიანებინათ მეფის ეტლი და ასე შეაჩერეს ეს სისასტიკე. მეფე სასიკვდილოდ დაშავდა. ზუსტად ამ ბოროტებაზე გამარჯვების დღის საპატივსაცემლოდ დაწესდა ოლიმპიური თამაშები და რა თქმა უნდა ზევსს მიეძღვნა. რა სასტიკი ამბავია. ანტიკური ოლიმპიური თამაშების გამარჯვებულს ეძახდნენ ოლიმპიონიკს. მათ აჯილდოვებდნენ დაფნის გვირგვინით. გამარჯვებულის საპატივსაცემლოდ ითქმებოდა ძეგლები. მათ უძღვნიდნენ ლექსებს, სიმღერებს, ბეჭდავდნენ მონეტებს. ოლიმპიადის გამარჯვებული ყველასათვის იყო უძლეველი გმირი. ცნობილია, რომ პირველი ოლიმპიონიკი იყო ელადელი მზარეული გვარად კროიბოსი, რომელმაც მოიგო რბენა 192 კილომეტრსა და 27 მეტრის დისტანციაზე. ასევე არის ცნობილი, ვინ იყო ძველი საბერძნეთის ყველაზე სასახელო ოლიმპიონიკი. ეს იყო ათლეტი ლეონიდე როდოსელი, რომელმაც საერთო ჯამში 4 ოლიმპიურ თამაშებში 12 გამარჯვება მოიპოვა. იცი რა ვერ გავიგე, გამოდის რომ პირველ ოლიმპიურ თამაშებზე მხოლოდ ერთი სპორტული სახეობა იყო სირბილი? ასია პიკო, მხოლოდ რიგით მეოთხე ოლიმპიადაზე დაემატა სხვა სპორტული სახეობები: მუშტით ბრძოლა, სიგრძეზე სიმაღლეზე ხტომა, დისკის, შუბის სროლა, ეტლებით შეჯიბრი, ასევე ბერძნულ-რომაული ჭიდაობა და ასე ყოველ ახალ თამაშებში ემატებოდა ახალი სახეობებიც. იცი რას დავაკვირდი? რატომღაც აქ ოლიმპიელები მარტო მამაკაცები არიან. რატომ? ასია ნიკოლოს, ძველ საბერძნეთში ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობდნენ მხოლოდ თავისუფალი ბერძენი მამაკაცები. მონებს
უცხო ტომელებს და ქალებს სასტიკად ეკრძალებოდათ მონაწილეობა. თუმცა იყო ერთი გამონაკლისი. ესაა კინისკა, სპარტის მეფის არქიდამე მეორეს ქალიშვილი. კინისკა ყოფილა გატაცებული ცხენებით. მისმა ძმამ სპარტის მეფე აგესილაოსმა დაარწმუნა ოლიმპიურ თამაშებზე გამოსულიყო და მართლაც კინისკას კვადრიგამ, ანუ ეტლმა, რომელშიც 4 ცხენი იყო შებნული, ძველ წელთაღრიცხვამდე 398 და 394 წლებში ოლიმპიადებზე გაიმარჯვა. კინისკას ოლიმპიაში ძეგლი დაუდგეს ასეთი წარწერით: სპარტის მეფეები არიან ჩემი მამანი და ძმანი. ვეხმარდი ცხენების ეტლით გავიმარჯვერ ბოლაში. მე კინისკამ ავმართე ეს ძეგლი და საამაყოდ ვაცხადებ. მე ერთადერთმა ელადის ქალებიდან მივიღე ეს გვირგვინი. ვიცი, ოლიმპიური თამაშების პერიოდში საუბარი მოქმედებები უნდა შეწყდეს. ესაც მაგ დროიდან მოდის? კი, და იმათ, ვინც ამას დაარღვევდა, დიდი ჯარიმა ეკისრებოდა 54 კილოგრამის სუფთა ვერცხლის ოდენობით. და მსაჯები ვინ იყვნენ? საჯებს, ანუ ელადონიკებს, ირჩევდნენ ოლიმპიურ თამაშებამდე 1 წლით ადრე. ტაძარში ყველა მსაჯიდებდა ოლიმპიურ ფიცს. სხვათა შორის, ოლიმპიური თამაშების პერიოდში ცალკე ტარდებოდა ბავშვების შეჯიბრებებიც, ასევე პოეტები კითხულობდნენ ლექსებს, ორატორები კი ადიდებდნენ ოლიმპიელებს და ოლიმპიადას. მაგ პერიოდში ცხადდებოდა კონკურსი მუსიკოსების, მხატვრების და არქიტექტორების შორის და ასე გრძელდებოდა 344 წლამდე, სანამ რომის იმპერატორმა არ აკრძალა თამაშები. რასულ ეროვნულ გადაწყვეტილება და როდის ახდა თამაშები? ამას 15 საუკუნე დაჭირდა, ხოლო მე-19 საუკუნის ბოლოს 1896 წელს ისევ საბერძნეთში გაიმართა უკვე თანამედროვე ოლიმპიური თამაშები. 1924 წელს კი ზაფხულის თამაშებს დაემატა ზამთრის ოლიმპიადა. აბა, თუ იცით როგორია ოლიმპიური სიმბოლოები? ეს ვიცი. ოლიმპიური დროშა, ემბლემა, ჰიმნიც აქვთ და ასევე ოლიმპიური ცეცხლი. ასევე ერთ-ერთი სიმბოლო არის ოლიმპიური ფიცი, მედლები, თილისმები, ზეთის ხილის ტოტი, დაფნის გვირგვინი. მე ვიცი ოლიმპიელების დევიზი. მოიცა გავიხსენო, მოიცა. ოლიმპიური დევიზი არის სიტიუს, ალტიუს, ფორტიუს, რაც ნიშნავს სიტყვით სწრაფად, მაღლა, ძლიერად. მე ვიცი, ოლიმპიური სიმბოლო 5 ერთმანეთს გადაჭდობილი რგოლი 5 კონტინენტს ნიშნავს. ოლიმპიური ალამი კი თეთრი ფერის დროშა, სადაც გამოსახულია ეს 5 ოლიმპიური რგოლი. როგორი საინტერესო ყოფილა ოლიმპიადის ისტორია. აუცილებლად დაწვრილებით შევისწავლი და იქნებ მეც გავხდე ოლიმპიელი. როცა გავისწრები. მე კი შენი კომაგი ვიქნები. ახლა კი ვფიქრობ დროა დავბრუნდეთ ჩვენს დროში.
კი, გაკვეთილებით სასწავლი მაქვს. ძალიან მომეწონა ჩვენი მოგზაურობა. მადლობა, პიკო. მეც ბევრი ახალი რამ გავიგე. იმედია, ჩვენს მეგობრებსაც მოეწონათ ჩვენი მოგზაურობა. აუცილებლად ეწვიეთ პიკოს. იხალისებთ, ითამაშებთ და გაერთობით და ბევრსაც ისწავლით. და ამისათვის რა უნდა გააკეთონ? უნდა დარეკონ აი ამ ნომერზე. უნდა დარეკოთ 595 533 603. დროებით. სახალისო ამბები და ლექსები და სიმღერები ავისრულოთ სურვილები ერთად ღიარული მეგობრები ისევ ერთად ვიკრიფები გედით ყველას სტუმრად ჩემთან სტუმრად პიკოსთან